SR'ı minusi, ayak ak plasmasiye gatepeli minusi ager ak, ayak cebuebi ekra. Ეს кнопка აკლია, ონც როაცვები მუშაობს. ორ ბირთვიანია, რავი ნახოთ აგერ. ორ ბირთვიანი 2-10 აქვს სიხშირე, ორი ბირთვი. 2 აქვს ოპერატიული, ნუ DDR3-ზეა, ოპერატიულიც კაპიკები ის რომ დაამატოთ. ვიდეო YouTube-ზე და იმაზე პრობლემა არ ექნება. ჩავთოთ რამე. მაღალ ხარისხის ვიდეო ისახოთ. YouTube-ზე ჩავთოთ, YouTube-ში პრობლემა არ ექნება, ინტერნეტში და იმაში რომ უყუროთ ფილმებს და ამე ჩავთოთ მაღალი ხარისხით სად იქნება, ვნახოთ. აიქ შეიძლება მაგაზე იყოს მაღალი ხარისხი, არ იცი რა ჩავთო, მოდით ა ჩავთოთ ესა. ხარისხი HD-ა. წარმოიდგინეთ 1080-ზე. არ გაჭედვა, არაფერი არ აქვს. დაზე გავშლი მთელ ეკრანზე. პრობლემა არ აქვს. არ გაჭედვა, არაფერი. DDR3-ზე აქვს ოპერატიული ვიდეო, NVIDIA-ზე. პრობლემა არ აქვს. ბატარეა 9 საათი გაჩავს. ну айк тамашиц мак винчестери 320-იანია винчестерს რა შეეხება ნავის სახლისთვის კაი ის ნეტფოსპიდი მაგ აკეთ თამაში მაგასაც ჩავთო NVIDIA-ის ვიდეო კარტა აქ გაშლილა თაჩვენი წელი მოსა просто ჩავთო განახოთ რო არ ჭედავს ახლა რაღაც თამაში სადა там телеეკრანზე შლის ჩავთოთ ხმა საკმაოდ მაღალია. სონებს მაღალი ხმა ახორმა. ხმა ნორმალურია. გაქობა შეიძლება ბავშვი გაერთება რა. ჩაწავი თამაშო ცოტა. აკალაზე გაქობა შეიძლება რა ბავშვმა გაერთოს ან აკაი ჩაოში. კონკრეტში გამონ არა ვარ, ნუ რავი. პრობლემა არა, გაჭედა, ჩართული ქონდა ფერი დღე, ესაო და ისე მოხდები. თამაშები ეს. აი, მოთან პავარუტი ხელიცი გამა. ნუ. რავი, ნუ. საერთოდ არა, თან თამაში რა გაჭედა. построчную войти, да? Да, все еще для меня кажется. Проблема, раз, да, чадится. Да, это богатство, твои воды. Тихо-тихо-тихо. Стал просек, то есть мечали часто, не вычали чатарусы. Почему это? ну гонкерчи ძალიან მაგარი არ არის. ნახება ციკლო აი და მომიგდა. ახერავს და მომიგდა. ну შეიძლება თამაში პრობლემა არ აქვს რავი. კანგრია ყველა პრიმო. აი მე ну ეგ მინდოდა რაც მინდოდა მე თქვა იტოქში ბავშვის გაერთობა და იმაშიც ინტერნეტშიც კარგად იმას იხმართ რა ესეთი